სამინისტროების სტრუქტურულ ცვლილებებთან დაკავშირებით ქართული ოცნების ოფისში მოლაპარაკება 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ოცნების დეპუტატებმა პრემიერ-მინისტრს ხედვები გააცნეს. ცნობილია, რომ მცირე მთავრობის იდეას იწონებს როგორც პრემიერი, ასევე ქართული ოცნების დეპუტატები. მეტიც, მინისტრთა კაბინეტის მოქმედი წევრები მზად არიან, რომ მამუკა ბახტაძეს მცირე მთავრობის გეგმის განხორციელებაში რეკომენდაციები გაუზიარონ. შეხვედრის შემდეგ ასევე ცნობილი გახდა, რომ დახურულ კარსმიღმა გამართულ შეხვედრაზე აზრები გაიყო განათლების და კულტურის სამინისტროების გაერთიანებასთან დაკავშირებით. საბოლოოდ შევთანხმდით, რომ 11 სამინისტრო იქნება, გაერთიანდება რამდენიმე სამინისტრო ერთმანეთში, რაც შეეხება გარემოს დაცვას. იქ, ასე ვთქვათ, ეკოომბუდსმენის ახალი ინსტიტუტი შემოვა, რომელიც გააძლიერებს ამ მიმართულებას. კულტურა, განათლება და სპორტი იქნება ერთად. შერიგებისა და დევნილების სამინისტრო გაერთიანდება. ისაც დაკავშირებულია სწრაფ განვითარებასთან, მშენებლობებთან, სხვადასხვა მიმართულებით. ეკნება სკოლების მშენებლობა, ციხეების მშენებლობა, დევნილების სასახლეების მშენებლობა. ეს ყველაფერი მოექცევა ინფრასტრუქტურის სამინისტროს ქვეშ. სახელმწიფო დივნის ეგეთი ინსტიტუტი არ იქნება. იყო ადრე ამაზე საუბარი, მაგრამ აღარ იქნება. გადაწყვეტილება არის ესეთი მიღებული, რომ ის სამინისტროები, რომელიც ერთიანდებიან და რომელიც უკვე გაერთიანებულია, ის დარგებს ეყოლება თავისი განსაკუთრებული, ესე იგი კურაციის ქვეშ მოადგილეები, რომელიც გააძლიერებენ და იქნებიან შესაბამისად, ესე ვთქვა, თავისი დარგის პატრონები. ცირდება სამინისტროების რაოდენობა ეფექტურობის თვალსაზრისით. ზოგიერთ სამინისტრო ჩემი აზრით ძალიან ლოგიკურად ერთიანდება, დაუშვათ საზრდახსრულება შესაძლებელია და ნორმალურია, ვფიქრობ, არაფერი ამაში არ არის. სამშენებლო სეგმენტი რო ცალკე გამოიყოს კლიანად, ესეც ვფიქრობ კარგია, მაგრამ არის დარგები, ისე რომ განათლება, კულტურა, ორი აბსოლუტურად სხვადასხვა. თქვენ თვლით, რომ გაერთიანებულ სამინისტროებს მოადგილებს უნდა დავარქვათ სახელმწიფო მდივანი? მე ვფიქრობ, ეს აბსოლუტურად რაღაცა არარეალურია. გინდა მეფის ნაცვალი დაარქვი, გინდა თუ გინდა არისტოტელე დაარქვი. ახლა ამით არაფერი არ შეიცვლება. ხარდაჭერა არის, სრული გაგებაა, ურთიერთგაგებაა, რაღაც საკითხებზე იყო განსხვავებული მოსაზრებები და სწორედ ამიტომ გაგვიგრძელდა საუბარი და კონკრეტულად ჩამოყალიბდი. საბოლოოდ თქვენ რაც უკვე საინფორმაციო სფეროში რაც გამოვიდა მასალა, შეხედულებები, იმას მნიშვნელოვან წილად აქ საფუძველი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის პრეროგატივა პრემიერ-მინისტრის. მე ვიზიარე პრემიერის პოზიციას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის იდენტიფიცირება იდენტობისთვის და აი ამ მთავარი ამოცანის შესრულებისთვის, რომ ჩვენ გვჭირდება ფუნდამენტურად ისეთი მოქალაქის მიღება, რომელიც იქნება, რა თქმა უნდა, ძალიან განათლებული, პასუხისგებლობის, ეროვნული ფასეულობების მატარებელი ადამიანი. ამიტომ ეს პოზიცია ჩემთვის აბსოლუტურად მისაღები არის. ეხა დაანჩენი, ეხა ვი რატო არ ემხრობა, რისთვის არ ემხრობა, ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებმა ამასთან დაკავშირებით არგუმენტები თქვა.